ალო, ხო? კი, ამოდი ჩემთან, მარტო ვარ. სად და? ბაითზე. ხო. გავაჯაზოთ ერთად. კი, ამოდი მალე, კარგი გელოდები. ხო. ეს ბალიშები ბუხართან დავდოთ, თოვლის ბაბუა რო ჩამოვა არ ეტკინოს და რბილად დაეცეს. ვისი წელი მოდის ნეტა? დრაკონის. ჩემი წელია წელს, სუნცულა დრაკონის წელი მოდის. რა კარგია. მობრძანდი დღეა. მოვედი. როგორ ხარ? გამარჯობა. გამარჯობა. რა ლამაზი ხარ დღეს? ხო, მადლობა. ისე მეც არ ვიყო, ეხა შორენა ბეგაშვილი. ვაიმე? ვაიმე რა გჭირს? რა გჭირს? არაფერი მომესმა შორენა ბეგაშვილიო და ცუდად გავხდი. ისე? შენთან სერიოზული კითხვები მაქვს და უნდა მიპასუხო. ხო, კი გისმენ. მანქანით რომ მოგაცილა ის ვინ იყო? ეგ იყო ჩემი მეგობარი, არავინ. კარგი. პარკში რომ ყვავილები გაჩუქა ის ვინ იყო? ეგეც გაგიკვირდება რომ ჩემი მეგობარი იყო, კი. კი, მეგობარი. შენს კარებზე რომ ზარს რეკავდა და მერე გარბოდა ის ვინ იყო? აუ, ეგ მართლა არ ვიცი ვინ იყო. მე ვიყავი. ისე მაგ ცოტა კარგია, მაგრამ კარგი იქნებოდა რომ სადმე კინოში წავსულიყავით. კინოში დაჯექი? აქ? კი. აა. აი ტელევიზორს ჩავრთავ. თუ გინდა უკანა რიგებში დავჯდეთ, პრობლემა არა მაქვს. ცოტა ცხელა და არ გავიხადოთ. არ გაიხდი? მეც გავიხადო? ხო. კარგი. ვაიმე, მაპატიე, ერთნაირები არ უნდა ჩაგვეცვა. თუ გინდათ ყავისას ჩავიცმევ ან ფუშფუშებიან, რომელიც არა, არა, მოიც, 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 ჯობია ჩავიცვათ, საერთოდ ჩავიცვათ. კარგი. ვაიმე, ჩემი შეყვარებული რეკავს. მომეცი, მე მოვაგვარებ. ალო, გაუმარჯოს, ბრატ. კი, ჩემთან არის ძინავს, მშვიდად არის. სად და წერეთლის 17 აში. ბინა ხუთი კარები მარცხნივ, მოდი. მოუგვარე. გავუიასნე. ვაიმე, ჩემი მეგობრები. არ უნდა მიხვდნენ, რომ ნაშა ხარ და ამოგათრიენ. რა? არაფერი არა. დაივიწყე, ვითომ ჩემი და ხარ, სათვალე გაიკეთე? ეს ასე ჩემი და ხარ, ვსო. მობრძანდით. როგორ ახარ აკაკი? აკაკი, ისა. წამოდი დოდარიკოსთან ავიდეთ. ხო. დოდარიკოსთან ავიდეთ, მაგარი პონტია. ჭადრაკის ჩემპიონატი მოვაწყოთ და წაგებულს დავცინოთ. კარგი, ოღონდ ჩუმად ბაბუას ძინავს იქით და არ გაიგოს ბაბუა. ისა. ეს ვინ არის? ეს ჩემი და არის. შე, კი მე შენ რო დაარყავს? მე ყოლა. გილოც. მოიცადეთ, მოიცადეთ ბიჭებო. სიმღერა მინდა, სიმღერა. კარგი, ჯერ ვიმღერებთ. მოდი ვიმღეროთ საახალწლო ტრადიციულად. საახალწლო სიმღერა ვიმღეროთ სამ თვლაზე. კარგი. 4. ახალ ბათუმ მაგარია, ახალი წელი მაგარია, მაგრად მიყვარს. აბა, მოდი ახლა მაინც ვიტყვი ერთ საძვეგრძელოს. კი. მოკლედ. მოკლედ. ამ წელს მინდა გისურვოთ ბევრი სიხარული. ბევრი სიყვარული. შენ. და ბევრი სექსი. ვაიმე, რა დაემართათ? რა და ამ სიტყვის ეშინიათ, მე კიდე არ მეშინია, იმიტომ რომ შენი ცელქი ცუნცულა მე გემოტივარ. ეს ის არ არის, რაც შენ გონია. ეს ის არ არის, რაც შენ გონია. მე მგონია რომ ვიღაცა კვერცხით ჩემ შეყვარებულს ეხვევა. არა, ხო ისე აქ მართალია კი. რას გავხარ, გოგო? რას კი არა, ვის გავხარ, გოგო? ამე ხო არ დაგიშავ ან წიგნები ხო არ წაგაკითხა ძალით, ან რაღაცა ხო არ გაგიკითხა? არა, უბრალოდ ვივახშმეთ, მეტი მართლა არაფერი. ესე ის მაგარი მშიერი. მომისმინე კოალების სუპერმენო. გისმენ, ბრატ. სამი გზა გაქვს ეხა. ერთი ან მაგრად გცემ. მეორე შუბლს გაგიხრეტ და მესამე ფანჯრიდან გადაგაგდებ, ბიჭო. რა კარგია რომ არჩევანში არ მზღუდავ, ნამდვილი ძმაკაცი კარგად აფიქრდი, აკაკი, კარგად აფიქრდი. მე ვიცი მე ვინა ვარ? კი, ვიცი ვინც ხარ. შენ ხარ ძველი ბიჭი, სავარაუდო წარმოშობის ადგილი ქუთაისში, მოიპოვებოდა ღამით ბნელ ქუჩებში. ბოლო დროს საქართველოში გატარებული რეფორმების გამო იგი გადაშენების პირასაა. ასე რომ მეგობრებო, თქვენს წინაშეა ერთ-ერთი უიშვიათესი ეგზემპლარი, ძველი ბიჭი. ცოცხალი. რა მოდი აქ ვისთან მოხვედი? მოიცა, მოიცა, მოიცა. ეს ჩვენთან დარჩება. ეს ჩვენთან დარჩება. დიახაც. მომეცი აქ გჭირდება. კარგი. ეს ჩვენთან რა მოდი აქ ვისთან მოხვედი? ხელად მოხვედი. დავითო მე პრინციპული ვარ ძალიან. ნახე. ახლა ტელევიზორს უყურებთ, ოღონდ ცოტა ჩუმად ბაბუას ძინავს იქ. ჩუმად, ჩუმად. კარგი, ჩავრთავ ტელევიზორს. მეც მინდა. დღევანდელ კონცერტში მონაწილეობდნენ შორენა ბეგაშვილი, ნანკა კალატოზიშვილი, ლუკი ქოშკელიშვილი და დები ქორქიები. რა თაობა მოდ? თუ არ შეგიძლია დრას სვამ? ვინ გადარდ? თი მოსკოვზე გადავრთ. А теперь перед вами выступит народная артистка России Алла Пугачева.